სპეციალურად არ მithოვია რომ მოსულიყავით და შევკრებილიყავით. არა იმიტომ რომ არ მინდოდა თქვენი ნახვა. მე ზუსტად ვიცი რა ჭკვიანი ხალხი ცხოვრობს აქ. ამის ახსნა არ მინდა, ჩემ მეგობრებო, იციან ამაზე სულ ველაპარაკები. ცოტა ვართ ჩვენ ტრაბახა ხალხი და მე ყოველთვის ვტრაბახობ პირველ რიგში თქვენი. მაგრამ დღეს რომელი ხალხიც აქ არის, არასოდეს ამ მოედანზე ისტორიაში არ შეკრებილა. ეს არის მთავარი გაკვეთილი, რომ სამეგრელო ზუსტად იცის როდის უნდა გამოვიდეს და როდის უნდა დასკრებდეს. მთელი ეს დღეები, მთელი ეს კვირეები, ეს თვეები ჩვენ ვმუშაობდით იმაზე, რომ და ბოლო წლები, რომ აღმოგვეფქრა კორუფცია და ჩვენ რა თქმა უნდა ძირითადში აღვაუფრენით კორუფცია. ეს რა ნიშნავს იმას, რომ კორუმპირებული თანამდებობის პირები აღარ არსებობენ? რა თქმა უნდა, ალბათ სადღაც არსებობენ. მაგრამ ისინი ისეთივე მტრები არიან ჩემი და ჩვენი, როგორც თითოეული თქვენგანის. ჩვენ რა თქმა უნდა ძირითადად აღმოვმხმარით პოლიციაში მედროვე პოლიციას ხალხი ენდობა. ეს ახალი იუსტიციის სახლები, ეს ბათუმის ახალი ტექნოლოგიური უნივერსიტეტი და ბოლოს ამის გვირგვინი. ჩემი მთავარი ოცნება ახალი ქალაქი ლაზიკა. ჩვენ შევქმენით სწორედ იმის გამო, რომ საქართველო ყველაფერი დამოიტოვა უკან. შევქმენით იმის გამო, რომ მთლიანობაში აღარ არის კორუფცია, იმის გამო, რომ მთლიანობაში დავრაცხეთ ძალადობა, იმის გამო, რომ მთლიანობაში არის მშვიდობა და მე მინდა უთხრა ყველას, ვეღარასდროს ხედრიონი ვეღარ დაბრუნდება, ვერასდროს კანონიერი ქურდები ვეღარ დაბრუნდებიან, ვერასდროს ძალადობა ვეღარ დაბრუნდება. იმიტომ რომ რამდენიც არ უნდა ილაპარაკონ. აი ეხლა მე მინდა ყველას უთხრა, ვინც ხელებს იფხაჭა და ვინც უკვე დაიწყო კანონიერი ქურდების მობილიზაცია, სიების შედგენა, ჩვენი მასწავლებლების დაჭერა განუძრახია. აი ეს გოგონა როა შინაგან საქმეთა მინისტრი, თურმე ერთ კვირაში იმის მაგივრად, რომლიც ამ გოგოს წასვლად უნდოდა თურმე თამაზ თამაზაშვილი გამოვიდეს თურმე და ამის მაგივრად დაჯდეს ამის კაბინეტში. და მე მინდა გკითხოთ ყველას, თამაზ თამაზაშვილს, ქურდებს, თქვენთვის კარგად ნაცნობ ხაინდრავეებს და მსგავს უფრო ენდობით თუ ენდობით გიორგი ტუღუშს, ვანო მერაბიშვილს, ეკა ზღულაძეს და ენდობით ჩვენ. ამიტომ მათ ჰქონდათ უკვე ყველაფერი გარკვეული. ეს იყო დიდი ხნის შეთქმულება. დიდი ხნის წინ მოწყობილი პროვოკაცია. ჩვენი ასევე ჩვენ მიერ დაშვებული შეცდომების გამოც. სანამ ჩვენ არ დავიჭირეთ ხალხი, ჩვენ არ გამოვიწიეთ და მერე და ისეს უკვე გამოყვანს აშკარად ერთი კვირით ადრე მოუვიდა. აი ასეთ ხალხთან გვაქვს საქმე. ამიტომ მე მინდა უთხრა, მათ მეგონათ, რომ ორშაბათიდან დაიწყებოდა ჩამოშლა სისტემის. დაბნეულობა, შოკი ხალხის, რაც ბუნებრივია, ხალხის გაქცევა, თანამდებობის პირების გადადგომა, არეულობები რეგიონში, ხელებს უკვე იქაებდნენ, რომ მოხსნათ. მე მინდა ვთქვა, ეს არის კვირა დღე. აქედან 8 დღეში იმ ხალხს, ვისაც იმედი ქონდა, რომ უკანა კანებიდან საქართველოში შემოიყვანა, უკან დააბრუნებდა ქურდულ წესრიგს, ორგანიზებულ დანაშაულს, დააბრუნებდა რუსულ პუტინულ წესებს და საქართველოს საბოლოოდ იხელახა დააბრუნებდა წარსულში. 8 დღეში ამ ხალხს ერის ძალიან დიდი იმედგაცრუება, იმიტომ რომ მთელი საქართველო აღდგას. მათ არ მოწონთ ანაკლია. არ ჯეროდათ რომ დავიწყეთ დაშენება, მაგრამ არ მოწონთ. მათ არ მოწონთ ჩვენი ანაკლიის ხიდი, მათ არ მოწონთ იუსტიციის სახლები, მათ არ მოწონთ და უნდათ ქუთაისის პარლამენტის გაუქმება. მათ უნდათ რომ დაწვებიან, მაგრამ არა აგვაშენებიებენ თავის ჭკუით ლაზიკას. აი ეს არის მათი პროგრამა. მათი პროგრამა არის გრევის, მათი პროგრამა არის არაშენების, მათი პროგრამა არის ხალხის დაჭერის, მათ შორის მასწავლებლების დაჭერის, მათი პროგრამა არის ქურდების დაბრუნების და ძველი წესწყობილების აღდგენის. ჩვენი პროგრამა და მათი პროგრამა არის ორი არჩევანი. ჩვენი პროგრამა არის აღშენებლობის. მე ისე არ წავალ პოლიტიკიდან, რომ ლაზიკა არ იყოს ყველაზე მწვერვალე ქალაქი შავი ზღვის სანაპიროზე. ჩვენ ვართ ძალიან მაგრები. და თუ ალბათ ეგონათ, რომ სანამ თურმე ჩვენ მთელი ეს პერიოდი ვხსნიდით ახალ ახალციხეს, ვხსნიდით, ვაშენებდით ანაკლიას, დავბოდით ამ მშენებლობებზე, ვაშენებდით ახალ ბათუმს, ვაშენებდით ახალ იუსტიციის სახლებს, ვაშენებდით თელავს, ვაშენებდით გურჯაანს, ვაშენებდით სურამს, ვაშენებთ გორს, ვაშენებთ ცხეთას, თურმე ესენი წუბად ამზადებდნენ, აბა დააშენო ყველაფერი და ჩვენ მერე ისეთ რამე გვაქვს, რომ ხაზი გადაესხმება მთელ ამ მშენებლობას და ჩვენ მოვალთ ისევ როგორც ყოველთვის, შენება კი არ შეგვიძლია, მაგრამ სიბინძურე შეგვიძლია ბოლომდე მაგარი. ნუ გასუკაცრავათ. ნუ გიგონებით, ჩვენი სრული ნიჭიერებით, ჩვენ გადავლახავთ ყველანაირ დაბრკოლებას და საქართველო წავიყვანთ წინ, მოვუყვანთ სარგებელს ყველა ბევრად მეტ ადამიანს და ჩვენ ავაშენებთ ჩვენი ოცნების ქალაქს ლაზიკას, ჩვენი ოცნების საქართველოს. დიდი მადლობა. მაგაზე ვისაუბრებ და იმ ყველაფერზე, რაც თითოეულზე გააკეთეს ალბათ მომავალში. აბაშიძე. კომენტარების გარეშე რა, იქით გადაუყენებ ეს. გეუბნები, იქით გადაუყენე მეთქი. მიდი, მიდი გადაუყენე. და იქით გაწიე კამერა, თორე კაროჩე თავზე დაგამწვევ. ყველაფერზე კარგი. უფრო კონკრეტულად რო აი ეს უთხარ, იგივე ვიხარ ბიჭო. თქვენ რომელი სოფლიდან ჩამოხვედით? მარტვილიდან. ავტობუსით ხო? ხო, მარშრუტკებით.